1001 ღამე. ჩოქთვა. ძალიან უცნაურია. რა მოხდა? მეც დაავადების მატარებელი ვარ. არა, მაგრამ ალლა. ღმერთო ჩემო. არ მეტყვით რა ხდება. ბატონო ქერემ თქვენ 0 ჯგუფის სისხლი გაქვთ. ეხ, მაგრამ ქალბატონ სეველს A ჯგუფის აქვს. მერე? რა მოხდა? ან B ჯგუფის სისხლის მქონე დედა 0 ჯგუფის სისხლის მქონე შვილს ვერ გააჩენს. ჟაჰრაზად ვიცოდი რომ მოხვიდოდი. შენ გამო არ მოვსულ ვარ. დედა შენს ჩემი არ მოსმის მიზეზი ვერ ვუთხარი და ამიტომ მოვედი. საყვარელო. როდის უნდა მომისმინო? არასოდეს არ მოგისმენ, რადგან შენი ტყუილების მოსმენა აღარ მინდა. მოდი სუფრასთან დავსხდეს, ძალიან მომშივდა. შენი ძმა არ ჩანს, შენ საჭმელზე ფიქრობ? რა ხდება, არ პასუხობს? არა, გამართული აქვს. რამე ხომ არ შეემთხვა. ბატონო ქერემ, მობრძანდით. მადლობა ღმერთს. ძალიან მინერვიულეთ ქერემ, სად იყავი შვილო? შვილო, ვნერვიულობდით. რა დაგემართა? რამე მოხდა? მოხდა. შენთან ერთი კითხვა მაქვს. დედა ჩემი ვინ არის? ვინ არის დედა ჩემი? ვინ არის? ვინ არის მეთქე? მე ვინ ვარ? მიპასუხე. ჩემი შვილი ხარ. ჩემი საყვარელი. ჩემი ძვირფასი შვილი. შენ დედა ჩემი არ ხარ. ვინ არის დედა ჩემი? მითხარე. ჩემი შვილი ხარ. ჩემი ძვირფასი შვილი. ჩემი ყველაფერი ხარ.
კიდევ ვინ იცოდა? ვინ იცოდა რომ მე ქალბატონის სევალის შვილი არ ვარ? თუ ჩემ გარდა ყველა მიცის. დედა, მითხარი, კერემ, მითხარი ვინ ვარ? კერემ დამშვიდი. კერემ არ გინდა. წლების მანძილზე ვიცოდი რომ დედა ჩემი იყავი. მითხარი ვინ ვარ? კერემ, კერემ დამშვიდი. არ გინდა. კერემ დამშვიდი, კარგი? ვინ ვარ მითხარი? კერემ დამშვიდი. დედა ფერიდე. კერემ, ძვირფასო. ვინ არის დედა ჩემი? კერემ დამშვიდდი, გთხოვ. შენ ჩემი შვილი ხარ. ჩემი შვილი. ნათხოვილია. ძვირფასი შვილი. მათხოვებ. დედა. სევა. დედა. სევა. დედა. კერემ, მოიცადე სიმართლე მითხარი. კერემ გთხოვ დამშვიდი. გთხოვ. კერემ ვერ ხედავ რომ ცუდად არის. გონიათ მე კარგად ვარ? მე უფრო ცუდად ვარ. ბურაკ შენს მას დაელაპარაკე. რა ხდება კერემ? რა დაგემართა? ეს რას ნიშნავს? სევალ ძვირფასო, დამშვიდდი, გთხოვ. იქნებ ექიმი გამოვიძახოთ. ჯობია კერემი დაამშვიდო. კარგი. დამშვიდი საყვარელო. კერემ, კარგი. სევალ დამშვიდდი. გთხოვ, დამშვიდდი. ფერიდე, ახლა უკეთ გახდები. მოდი ამას უყნოსე. დედა ფერიდე მიცოდა? და შენც იცოდე არა? არა კერემ, არ ვიცოდი. მითხარით ვინ ვარ? ასე ხომ გავგიჟდები? კერემ მოიცადე. ვინ ვარ მეთქი? კერემ გეყოფა დამშვიდი. ძვირფასო. კერემ გეყოფა. დამშვიდი, გთხოვ. კერემ. ძვირფასო. დედა ჩემი არ ყოფილა ბენო. ქალი რომელსაც მთელი ცხოვრება დედად ვთვლიდი. დედა ჩემი არ ყოფილა. როგორ უნდა მეთქვა? მაშინ როცა გამუდმებით მიმეორებდა რომ ბურაკი უფრო მიყვარდა ვიდრე ის. ვერ ეტყოდი რა თქმა უნდა. თავს ნოიდა ნაშაულებ. ძალიან რთული პერიოდი გადაიტანეთ. მაინც უნდა მეთქვა. როცა ბურაკი გამოჯანმრთელდა, მაშინ უნდა მომეყოლა ყველაფერი. ახლა უკვე იცის, სევალ დაწყნარდი. არასოდეს მაპატიებს. არ მაპატიებს.
არ მაპატიებს. ქერემი დავკარგებ. დავკარგე. დაწყნართი გთხოვ. ეს საიდან მოიტანე ქერემ? რომელი ჯგუფის სისხლი გაქვს? აჯგუფის არა? არა. დედას რომელი ჯგუფის აქვს? მითხარი, დედას რომელი ჯგუფის სისხლი აქვს? არ ვიცი, არასდროს არ დავინტერესებული ვარ. მე კი დავინტერესდი ბურაკ. მერე ბევრჯერ ვკითხე. მაგრამ არ მიპასუხა. ალბათ ეს შინოდა რომ სიმართლეს გავიგებდი. ახლა გასაგებია? კარგი, ქერემ რა. იქთან მაპირდაპირ მითხრა. დედა შენ საჯგუფის სისხლი აქვსო, ბურაკ. გესმის? მერე რა? მე კი ნული ჯგუფის სისხლი მაქვს. ეს რას ნიშნავს ქერემ? იმას რომ ქალბატონის სევალი დედა ჩემი არ არის. ქალს რომელსაც ამ ჯგუფის სისხლი აქვს, ნული ჯგუფის სისხლის მქონე ბავშვი ვერ ეყოლება. ალბათ რაღაც შეცდომაა. რაში დაგჭირდებ? ნული. მე ნული ჯგუფის სისხლი მაქვს. ქერემ, ნული. ქერემ დამშვიდი, საკმარისია. საკმარისია. მარტო მე მაქვს ნული ჯგუფის სისხლი. კარგი. ეგთან მას სამჯერ გადაამოწმა და მითხრა, ქალი რომელსაც ამ ჯგუფის სისხლი აქვს, ნული ჯგუფის სისხლის მქონე ბავშვს ვერ გააჩენსო. ქერემ, დამშვიდი, წამოდი. ქალბატონის სევალი დედა ჩემი არა. ნუყვირი, ხოლო შენი დედა. დამშვიდი. წამოდი ქერემ, გავიდეთ. ასეთი რამ როგორ შეიძლება? ბურაკ. ქერემ. ქერემ. არ ვიცი ვინ ვარ ონორ. როგორ მოხდა რომ წლების მანძილზე იმ ქალს დედად ვთვლიდე? ქერემ, გთხოვ დამშვიდი. წლების მანძილზე მატყუებდა. მთელი ჩემი წარსული ტყუილი. ყველაფერი დავკარგე. საკუთარი თავი, ჩემი სახელი. ქერემ, ვინ ვარ ონორ? ამას ვერ გავიგებ. მე გეტყვი ვინ ხარ? შენ ჩემი ერთგული მეგობარი ხარ. ჩემი ძმა, ბავშვობის მეგობარი. და ყოველთვის ასე იქნება. ახლა მხოლოდ შენ დამრჩი. შენ არ მომატყუებ. ქერემ, მე სულ შენთან ვიქნები. ონორ. იქნებ ცოტა დაისვენო. არა. ზევალ. ცუდად იყავი, შეიძლება ისევ დაგაწყებინოს ყველა. ყველაფერს მოუყვები ფერიდე. ახლა აზრი აღარ აქვს დამალვას. ისედაც გაიგო. ქერემი წავიდა. არა, ბაღშია. დაუძახე. რა თქმა უნდა. ქერემ, დედა შენი მისაღებშია, შენ გეძახის. დედა არა. ქალბატონის სევალი. კარგი. მოდი შევიდეთ. წამოდი. გთხოვ. ქერემ ყველაფერს მოგიყვები. მოდი. მოდი. ჩემ მადამ 17 წლის ასაკში თავი მოიკლა. მინე ერქვა. შენ მისი შვილი ხარ. რა? მინემ
ლიცეუმის ბოლო კურსზე ერთი მუსიკოსი გაიცნო. ძალიან შეუყვარდა და მალე დაფეხმძიმდა. აღმოჩნდა, რომ ის კაცი ცოლიანი ყოფილა. როცა გაიგო, რომ მინე ფეხმძიმედ იყო, გაუჩინარდა. ეს მხოლოდ მაშინ გავიგეთ, როცა მინე 5 თვის ორსული იყო. მინე ძალიან ცუდად იყო. არ ვიცოდით, როგორ მოვქცეულიყავით. ყველა იმ კაცს ეძებდა, რომელმაც ჩემი და მიატოვა, მაგრამ ვერ ვიპოვეთ. მალე შენც გაჩნდი. ერთ საღამოს ბებია შენმა დარეკა. მაშინ შენ სულ ერთი კვირის იყავი. მინე ერთ-ერთი სახლის მე-7 სართულიდან გადმოხტა და მაშინვე დაიღუპა. სევალ. ის მხოლოდ 17 წლის იყო. სულ პატარა. ამ ცხოვრებიდან ადრე წავიდა. სევალ, დანარჩენს მერე მოუყვები. ახლა ცუდად ხარ. არა. არაფერიდე. მინდა ყველაფერი მოვუყვე. ეიუბს მინე ძალიან უყვარდა. თითქოს მინე ჩემი კი არა, მისი და იყო. მას მერე რაც ეს ტრაგედია მოხდა, მითხრა ამიერიდან ქერემი ჩვენი შვილი იქნებაო. ახალი დაქორწინებულები ვიყავით. ჩვენთან წამოვიყვანეთ. ეიუბმა დაბადების მოწმობა გააფორმა. ის მამა შენი გახდა. მე კი დედა შენი. ასე გახდი ჩვენი შვილი. ყოველთვის ღვიძლ შვილად გთვლიდით. დამიჯერე. მე რომ გამეჩინე, უფრო მეტად ვერ მეყვარებოდი ქერემ. Kerem. Kerem. Kerem damelode. Kerem. Kerem damelode. მოიცადე. შემეშვი ბენუ, შემეშვი. თავი დამანებე. კერემ თავს არ დაგანებებ. მე შენი ცოლი ვარ. საყვარელო. დედა. სახლში წაგიყვანო? წამიყვანი. გთხოვ. დედა მარტო არ დატოვო, კარგი? რა თქმა უნდა. ესე იგი შენ ყველაფერი იცოდი დედა. ხო, შვილო. მხოლოდ მე და მამა შენმა ვიცოდით, რომ ის მინეს შვილი იყო. მის დაკრძალვაზე 5 თვის ქერემი მე დამიტოვეს. გვერდ დაგაწვენეთ. ქერემს გაოცებული თვალებით უყურებდი. ძალიან საყვარლები იყავით. ესე იგი მე და ქერემს ერთად გზრდიდი? რა თქმა უნდა. ყველად კი არ ვეუბნებოდი დედაფერი დედამიწახე მეთქი. ისეთი მშვიდი და ჭკვიანი ბავშვი იყო. თითქოს გრძნობდა, რომ დედამისმა თავი მოიკლა. მამამისი საერთოდ არ გამოჩენილა? არა.
სევალმა და იუფმა ქერემის საკუთარი შვილი ვით გაზრდეს. აღარაფერი გაურკვევიათ. ქერემის საკეთილდღეოდეს საკითხი დაივიწყეს. ასე გადაწყვიტეს. მაგრამ დედა, სევალს ქერემის საკუთარი შვილისგან არ განუსხვავებია. უფრო მეტიც, ბურაკი ავად რომ არ ყოფილიყო, შეიძლება ქერემის მიმართ უფრო დიდი სიყვარული გამოეჩინა. ქერემი გამუდმებით ბებიასთან ამიტომ ცხოვრობდა? ხო, საწყალი სევალის სულ საავადმყოფოში იყო. ბურაკის ოპერაციები, მკურნალობა. ასეთი საიდუმლო როგორ შეინახე დედა? ზოგი საიდუმლო აუცილებლად უნდა შეინახო. ზოგჯერ ჯობია რაღაც საკითხების საიდუმლოდ დარჩეს და არავინ იცოდეს. ქერემ, თავს ნოიტანჯა საკმარისია. ქვემო ჩავიდეთ, გთხოვ. ავად გახდები. სიკვდილი მინდა. სიმართლის გაგება საჯობებდა მომკვდარიყავი. ქერემ, გავიგე რომ მთელი ჩემი ცხოვრება ტყუილი ყოფილა. როგორ უნდა ვიყო ბენო? ქერემ, გთხოვ, არ გინდა. დედა ჩემი დედა არ ყოფილა. მამა ჩემი კი მამა. ბურაკი ჩემი ძმა არ ყოფილა. ჩემი ნამდვილი მამა კი ნაძირალა ყოფილა. არ გინდა ქერემ. საკუთარ თავს სამართლოდ ექცევი. სისხლი ბევრს არაფერს ნიშნავს. ბურაკი შენი ძმა, ქალბატონის სევალი კი დედა შენი. დედა ჩემს თავი მოუკლავს ბენო. შენც ხომ გაიგონე? მე 7 სართულიდან გადმომხდარა. იმ ქალისა და ვიღაც არამზადა შვილი ვარ. მხოლოდ ბებიამ ყოლია ნამდვილი. მხოლოდ ის. თურმე ძალიან ვუყვარდი. დედა, უბრალოდ ქალბატონის სევალი. როცა საავადმყოფოში ბურაკთან რჩებოდა, მასთან მიშვებდა. ბებიასთან ერთად ვიძინებდი ხოლმე. თავს მკერდზე ვადებდი. ვამბობდი ბებიას ძალიან უყვარ ვარ მეთქი. ახლა ვხვდები რატომაც ვუყვარდი. თურმე თავისი ობოლი შვილი ეწოდებოდა. ქერემ, გთხოვ, ასე ნუ ლაპარაკობ. მისი სიკვდილის ამბავი რომ გავიგე, გავნადგურდი. დავიფიქრე ბებიას ნაცვლად ნეტავ დედა მომკვდარიყო მეთქი. თავის სულ მარტო ვიგრძენი. ქერემ, სულ მარტო ვარ ბენო. მარტო სული ვარ. არა, მე აქ ვარ ქერემ. მე შენთან ვარ. ყველაფერი აქ მოვათავსოთ და საუზმის შემდეგ შევღებოთ. აველები უნდა დავრგოთ? არა, დღეს მოვიცადოთ, კარგად გაშრეს და მერე ჩავრგავთ. კარგი. ეს მე უნდა შევღებო. არა, მე უნდა შევღებო. არა მე. არა, მომეცი, ხელი გაუში. არა, პირველმა მე ავიღე, გოგოებო. ამის გამო ნიჩხობებთ. აი, კიდევ ერთია. სხვა საღებავებსაც მოვიდან, კარგი? გოგოებო, დღეს სკოლაში არ მიდიხართ? არა, ცოტა გვიან წავალთ. როცა თქვენ მოგინდებათ, მაშინ უნდა წახვიდეთ. ნეტავ რა ხდება? გამარჯობა, ვისეძებთ? არზუს დავარ, ახო. ახო? გამარჯობა. შენ რა ქვია, ნიმეთი? გოგოებო. დედა, ახო. გამარჯობა. აქ საიდან გაჩდი? ძალიან მომენატრეთ. მომენატრეთ და ჩამოვედი. კარგია რომ ჩამოხვედი. ჩემო ძვირფასებო. რატომ ჩამოხვედი? შენი შემშორდა. ვიფიქრე, ჩემს ლამაზ გოგოებთან მან დიდი დრო უნდა გაატაროს და მე რატომ არ უნდა ვნახო მეთქი, ამიტომ ავტობუსში ჩავჯექი და ჩამოვედი. კარგი.
გამარჯობა. მიდი შენ სახლში შედი. მე და გოგოება ქოთნები უნდა შევღებოთ. ხვალ კი ყვავილები უნდა დავრგოთ, ხომ ასეა? ყვავილები უნდა დარგონ? მე ბაღეები ხომ არ არიან? მე მათ სამკაულის კეთებას ვასწავლი. სამკაულები? ჩემო საყვარლებო, რომ იცოდეთ როგორ მენატრებოდით. ძალიან მინდა სამკაულების გაკეთება. იმ დღეს ადვოკატს ფირსუნთან დაურეკავს. მერე ფირსუნს უთქვამს გოგოების მეორეობას არ დავთმობო. მაგას ვინ ეკითხება? საერთოდ ხმის ამოღების უფლება აქვს? მერტო ჩემო. ხმის ამოღების უფლება როგორ არ აქვს? ბავშვების დედა. მადლობა თქვი რომ განქორწინებაზე თანხმობა თქვა. კარგი, მე დაველაპარაკები. რას ეთქვი? რომ ბავშვების მეორეობის უფლებას არ აძლევ ქალბატონო ნადიდე. ვეთყვი, ბავშვების გრძნობებით ნუ ითამაშებ მეთქი. აქ საუკეთესო სკოლაში დადიან. საუკეთესო განათლებას იღებენ. კარგი სკოლები ქაისერიშიც არის. ბავშვებმა დედასთან რომ მოინდომონ წასვლა? ასე არ გამოვა? პრობლემა მხოლოდ სკოლა არ არის. იქ ერთ სახლში 30 ადამიანი ცხოვრობს. ფირსუნის დიშვილები გაიხსენე, უცნაური ბავშვები არიან. გოგოებიც მათნაირი უზრდელები გაიზრდებიან, არ მინდა. შენ ასეთი არ იყავი ქალბატონო ნადიდე, როგორც ჩანს ფირსუნმა ძალიან გატკინა გული, მაგრამ მე არ მეუბნები. მან ჩემს შვილს გული ატკინა, მე არაფერს შუაში ვარ. წამოდი, ვისაუზმოთ. წამოდი. აი ეს მე გავაკეთე. ძალიან ლამაზია. მეც მინდა. ერთად გავაკეთოთ. ორივეს გასწავლით, მოგეწონებათ. დიახ, ძალიან მოგვეწონა. ულამაზესია. აჰუ, Yenge, ბიცოლა, bir tanecik yenge. ჩემო საყვარელო. არ ვიცოდით, ჩამოსვლას თუ აპირებდი. Arzu'ya söyledim აზუს ვუთხარი ჩამოვალ მეთქი. არ გაგაფრთხილათ? yengemlere. როდის მითხარი? Aşk olsun. აღარ გახსოვს? Cuma günü ხომ გითხარი პარასკევს მანდ ვიქნები მეთქი. გეამბარებით. მოდი მეემბორე. გამარჯობა. Hoş geldin. კეთილი იყო შენი მოსვლა, დაჯექი. Nasıl? როგორი მგზავრე? İyi iyi. კარგად. Duydum yolda. გზაში მეძინა. თვალი რომ გავახილე, სტამბოლში ვიყავი. მე ბიახუმ სამკაულების გაკეთება უნდა გვასწავლოს. İyi. ძალიან კარგი. აჰუ, კეთილი იყო შენი მოსვლა, მიხარია რომ გხედავ, მაგრამ ასე გაუფრთხილებლად სტუმრად ჩამოხვედი თუ Hem თან სტუმრად ჩამოვედი, თან კურსებზე უნდა ვიარო. ეს როგორ გავიგო? სტილისტის კურსებზე უნდა ვიარო, მინდა სტილისტი გამოვიდე. კაისერიში ასეთი კურსები არ არის, ინტერნეტით მოვიძიე და აქ სარაი შეიპოვე. ერთ თვეში სტილისტის სერტიფიკატი ძლევიან. ხოდა დავრეგისტრირდი. გასაგებია. კარგად მოგცეულ ხარ. ცოტა უხერხულია, ახლა ორივე ტვირთად უნდა დავაწვეთ ამ ოჯახს. ეგრე ლაპარაკია შვილო, ტვირთად რატომ უნდა დაგვაწვეთ? ეს რა უბედურებაა, მთელი კაისერი აქ ჩაგვისახლდა. ესე იგი არზუს დასყოლია. აუტანელია. ჩემოდანიც მე ამომატანინა. თან ისეთი მძიმე იყო. eyvah. დავიღუპეთ, ისიც აქ უნდა ჩასახლდეს. ბოლოს ჩვენ მოგვიწევს სამსახლიდან წასვლა, აი შენახავ. ეგ ადვილი არ იქნება, ქალბატონმა ფიზურმაც ვერ მოგვიშორა. მართალი ხარ. Aslında bu სტილისტის კურსებს თუ დავამთავრებ, თქვენც დაგეხმარებით ბიძია. მე როგორ დამეხმარები? თქვენი ფაბრიკისთვის ქურთუკებისა და მანტოების მოდელებს შევქმნი. çizerim. ძალიან კარგი აზრები მომდის თავში. ჩვენ ასე არ მუშაობთ, შვილო. ახალი მოდელები არ გჭირდება. Hadi oturalım. გამოდით ვისაუზმოთ. Hadi. ადექით. Sen bir elini... შენ თუ გინდა ხელები დაიბანე, კარგი იქნებოდა. წამოდი მე გაჩვენებ სადაც არის. წამოდი. Ne diye geldin? აგრესთვის ჩამოხვედი. Sana ne be? Burhan dayı. რა შენი საქმეა ბიძია ბურჰანის სახლში შენ გარდა ვერავინ არ უნდა შემოვიდეს? კურსების გამო ჩამოვედი. ხომ გითხარი, არ ჩამოხვიდე მეთქი? შენ კითხვა რა გავაკეთო? აჰუ, Yarın döneceğim. ხვალბე უკან წახვალ, თორემ ძალიან ცუდი რამ მოხდება. რა თქმა უნდა. Ben bulurum bak. მე თვითონ მივაგნებ საპირფარეშოს, ნუ შეწუხდები. Bu kız... ეს გოგორისთვის ჩამოვიდა. ხომ გაიგონე ქალბატონო ნადიდე, კურსებზე უნდა იაროს. Ayol... აქ საერთო საცხოვრებელი ხომ არ გვაქვს. კურსებზე ჩამოვიდა და თან ამხელა ჩემოდანი ჩამოიტანა. რა ვქნა ქალბატონო ნადიდე, რა უთხრა? ვისაც არ ეზარება, ყველა ჩვენთან მოდის. მე წყალში ამომივიდა. რა ვქნა? უთხრა წადი მეთქი? არა, ადექი.
უნივერსიტეტის სამეურვეო საბჭო ვეღარ შეიკრიბა და გადაწყვეტილების მიღება ამიტომ გაჭიანურდა. იმედია პრობლემა არ შეგიქმნით. ჩვენთვის არავითარი პრობლემა არ არის. რაიმე სახის ცვლილება ხომ არ იგეგმება? არა ქალბატონო შახრაზად. პირიქით, ჩვენი გუნდის ერთ-ერთი წევრი გამოცდილი არქიტექტორია. თქვენი პროექტით აღფრთოვანდა და მთხოვა ეს პირადად გადმოგცეთ. მადლობთ. გვინდა რომ რაც შეიძლება მალე დავიწყოთ კამპუსის მშენებლობა. ქალბატონ შაჰრაზად ზუსტად ამაზე ველაპარაკე. პროექტი რაც შეიძლება მალე უნდა დავიწყოთ. ხომასია? ქალბატონო შაჰრაზად. დიახ, ბატონო ანურ. ახო, სამკაულებს მხოლოდ ქვებით და ვერცხლით აკეთებ? არა, რას ამბობ? მაკმანებს ვიყენებ, ლენტებს. ხანდახან ცომისგან რაღაც ფორმებს ვაკეთებ და ვღებავ. დღეს სკოლიდან რომ დაბრუნდებით, სამაჯურს გავაკეთებთ. კარგი. სისულელეებს აკეთებს ბურჯო. ყურადღებას ნუ მიაქცევ სამკაულები ბაზრობაზე ვიყიდოთ. მოდელს მე თვითონ დავხატავ, ჩემთვისაც ხომ გააკეთებ? რა თქმა უნდა, საყვარელო. მიცოლა ძალიან კარგად გამოიყურები, გაახალგაზრდავებულ ხარ. შეცვლილი ხარ. შვილო, რა დროს ჩემი გაახალგაზრდავებაა, სწრაფად ისაუზმეთ, ბავშვები სკოლაში აგვიანებენ. რა ხდება განი? ეს ნივთები აქ რატომ დატოვე? დავიდა ანები. მე მივხედავ. ასე დატოვება როგორ შეიძლებოდა? მთელი ღამე გავათენე მიჰრიბა. მესადინეობრი. ვიფიქრე დილით დავალაგებ მეთქი, მაგრამ ვერ გავიყვიცა. დღეს კურსებზე რატომ არ წახვედი? ნაშუა დღეს ვსავალ. დღეს შუალედური გამოცდა მაქვს. მთელი ღამე მეცადინეობდი. კიდევ კარგი შახრაზადმა აქაურობა ასე დღეში არ ნახა. კარგია, კარგი მიჰრიბა. მადლობ. საძირკვლის ჩაყრის თარიღთან დაკავშირებით თქვენგან ინფორმაციას ველოდებით. აუცილებლად შეგატყობინებთ. ნახვამდის. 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 შაჰრაზად არ უნდა ვილაპარაკოთ? არ უნდა მომისმინო? ჩემთვის რამე გაქვს ათქმელი? მაქვს. რა თქმა უნდა თუ მომისმენ. კარგი, მაშინ ვილაპარაკოთ. მობრძანდი. ხო, მოგატყუე. დუბაიდან ჩამოსულ სტუმრებთან ერთად არ ყოფილ ვარ. შენ რომ წახვედი, იასემინის მალე წავიდა. სახლში ვეღარ გავჩერდი, კლუბში წავედი. ერთი მეგობარი შემხვდა, მას ვესაუბრე. თუბა, საგარეო საქმეთა სამინისტროდან. მერტმა გითხრა? ცუდი განზრახვა არ ქონია, გონა რომ თუბას ვიცნობდი. იმიტომ რომ თუბა ჩემი ძველი მეგობარია. ტელეფონი რატომ გათიშე? რომ არ შემეწუხებინა? შენზე გაუბრაზდი და ამიტომ გავთიშე. სახლის ტელეფონი? ქალბატონმა ფირდევსმა ორჯერ დაგიტოვა შეტყობინება, სახლში რატომ არ იყავი? იმ ღამეს თუბასთან დავრჩი. ოჩახ, დიდი მადლობა რომ გულახდელი ხარ. არაფერი მომხდარა შაჰრაზად. უბრალოდ ვილაპარაკეთ. დილამდე? ხო, დილამდე. ბევრი დავლიე. თუმცა მითხრა აქ დარჩიო და დივანზე დავიძინე. აჯობებს ამ საკითხზე აღარ ვისაუბროთ. შაჰრაზად არაფერი მომხდარა, ხომ გითხარი? ყველაფერს გულახდილად გიყვები. რატომ არ გჯერა? ჩემს ადგილზე რომ იყო დაიჯერებდი? დავიჯერებდი. შეიძლება შენზე ვიეჭვიანო, გაწყენინო. მაგრამ რასაც მეთქვი, აუცილებლად დავიჯერებ, აუცილებლად. ამას არასოდეს გავაკეთებ. ამ დონემდე რატომ დავეშვით? ყველაფერზე მიბრაზდები და მეუბნები არ მენდობიო. მაგრამ შენს იმავეს აკეთებ. მე შენთვის ტყუილი არ მეთქვამს ონორ. დილამდე მეგობრის სახლში არ დავჩენილ ვარ. მართალი ხარ. თუბას სახლში არ უნდა წასულიყავი, მასთან არ უნდა დავჩენილიყავი. მაგრამ თავს სუდად გრძნობდი, ვინმესთან ლაპარაკი მჭირდებოდა. საყვარელო, გთხოვ. გთხოვ.
არც კი მჯერე რომ ამ საკითხზე ვლაპარაკობ. ასეთი საქციელი არ შეგვეფერება. ჩვენ ყველის თქმა არ შეგვეფერება, ონორ. ეს ერთხელ არ მომხდარა, ბევრჯერ მოხდა. ცოტა დრო მომეცი, რომ შენ მიმართ ნდობა დამემბრუნდეს. კარგი იქნება თუ ამ პერიოდში ერთმანეთს არ ვნახავთ. შენ კურსებზე აღარ მიდიხარ წადი? გაგიჟდი აქ რომ ჩამოვედი არა? შურით გასკდი? შენი რა უნდა მშურდეს? მანიაკი ხარ? შენ ასეთი ხარ, ჩემი და კი არა მტერი ხარ. მტერი. შემეშვი რა მანიაკო. თავს ყვილად ნუ დაიმედე, აქ ვერ დარჩები. ვიცი რომ კურსებზე არ დარეგისტრირებულ ხარ. ასე გეგონოს. Arzu hadi. არზო წადი შვილო, გაგვიანდება. მივდი ორბიტალა. ნახვამდის? Füsun yenge Ali Kemal abi. ესე იგი ფიუსონი ალი ქემალს ეყრება? Aa, siz bir არიცოდით? Kayseri'de კაისერიში ეს ყველა მიცის. nasıl yani? როგორ? Füsun Hanım söyledi. ქალბატონმა ფიუსონმა მოგიყვათ? რა თქმა უნდა. სიმართლე გითხრათ ფიუსონი, Ama ne? კარგი არ მინდა ჭორაობა გამოვიდეს. Sen Burçin. მადლობა თქვი რომ ბურჩინი გაგატანეთ. Kes ağlamayı. მორჩი ტირილს და კარგად მომისმინე. Avukat sen. ადვოკატი რასაც მოგიტანს, ყველაფერს უნდა მოაწერო ხელი. Aksi halde. წინააღმდეგ შემთხვევაში აღარ გავჩუმდები Her şey და ბატონ ბურხანს სიმართლეს მოვუყვები. çok fena. მერე კი საშინელება მოხდება. გესმის? Hala öksürüyor. ისევ ახველებთ. ექიმა რა თქვა? Hiç. არაფერი. Bronşit ბრონქიტის დასაწყისიაო. ilaçlarım da. ეს წამლები არ მშველის, ჯობია ექიმთან საერთოდ არ მივიდე. Her şey bu. ყველაფერი ამ ხვალებით დაიწყო. გამარჯობა ბატონო ქერემ. ქალბატონი სევარი სახლშია. სახლში მობდანდით. უნდა ვილაპარაკოთ. გერემ, Oğlum შველო, Annen შეიძლება დედა შენი არ ვარ, teyzenim Kerem. მაგრამ შენი დეიდა ვარ. Seni bağrına basar. ადამიანი, რომელსაც უყვარ ხარ Büyüten. და რომელმაც გაგზარდა. გითხარი უნდა ვილაპარაკოთ მეთქი. teşekkür ederim. გმადლობ. Denize açılmış. ზღვაში გასვლა მოუწია? არა. Çok sus. სულ ჩუმად არის, საერთოდ არ ლაპარაკობს. Değil benim ucum. ადვილი არ არის ბენო. თავი მის ადგილზე წარმოედგინე. Hasta olacak diye მე შენი ავად არ გახდეს, გული მტკივა ასეთ მდგომარეობაში რომ ხედავ შახრაზად. ნერვიულობ. Kahroluyorum üzüntüden. Zamanla. ნელ-ნელა მდგომარეობიდან გამოვა ბენო. მოთმინება უნდა გამოიჩინო. Tabii de. ხო, მაგრამ Hiç değil. თუ არაფერი ერთად ხართ, ასე რომ პრობლემის მოგვარება შედარებით იოლია. İnşallah. ღმერთ მაგნას. Hadi boş. კარგი, ამაზე ნუ ხარ ვილაპარაკებთ. თქვენ როგორ ხართ? ბატონი ონორი როგორ არის? Bilmem. არ ვიცი. İyidir herhalde. ალბათ კარგად არის. Bilmiyorum. შეიძლება არც კარგად. Ne demek bu şimdi şey? ეს რას ნიშნავს შახრაზად? რა ხდება? სახელი ვინ დამარქვა? გეკითხები სახელი ვინ დამარქვა? Anneanne. ბები, ბებია. რა თქმა უნდა. ერთადერთი სიმართლე ჩემს ცხოვრებაში. რატომ არ მითხარი რომ სინამდვილეში ჩემი დეიდა იყავი? Söyleyemedim. ვერ გითხარი. Kaç kere niye? რამდენჯერ ვცადე, მაგრამ ვერ გითხარი, ქერემ. Hiçbir zaman öğrenmez. ფიქრობდი რომ ამ ამბავს ვერ Ya გაიგებდი. da ben öldükten sonra. მეგონა, ჩემი სიკვდილის მერე გეტყოდნენ. ბატონი უps რატომ არ უთხარი? Kerem. ქერემ არ გინდა. მამაზე ასე ნუ ლაპარაკობ. ის მამა ჩემი არ არის. Bunu nasıl? ამას როგორ ამბობ? აბა ის კაცია მამა შენი, რომელმაც ფეხმძიმე ქალი დატოვა. თუ ეიუფი, რომელმაც შვილივით შეგიყვარა და არასოდეს უთქვამს, რომ მისი შვილი არ იყავი.
მე რაც გინდა ის მითხარი ქერემ. მე შენი დეიდა ვარ. ფაქტობრივად დედა. მაგრამ მე იუბს უსამართლოდ ნუ მოექცევი. ყველაფერი უნდა მომიყვე. ყველა დეტალი. ვინ არის ჩემი ნამდვილი მამა? არ ვიცი. რა ქვია? არ ვიცი. იცი, მითხარი. სემიხი. სემი ხოშენერი. სადაც დედა შენი სწავლობდა იქ, გიტარის მასწავლებელი იყო. მაშინ არნავუდ ქოიში ცხოვრობდა. მხოლოდ ეს ვიცი. ახლა სად არის? არ ვიცი, ქერემ. გეფიცები არ ვიცი. დედას ნივთები სად არის? მისი ნივთებიდან აღარაფერი მაქვს. რაც დაგრჩა მომეცი. ყველაფერი მომეცი, რაც დედასგან დაგრჩა. ყველაფერი. ახლავე. დღეს ფიუსურმა ადვოკატს დაურეკა. უთქვამს, კარგი ხელშეკრულება გამომიგზავნეთ, ხელს მოვაწერ, რა პირობაც გაქვთ ყველაფერზე, თანახმავარო. კარგია. ოჩახ. რა უთხარი იმ გოგოს, რომ ასე უცებდა თანხმდა? რა უნდა მეთქვა? ბავშვებს ცხოვრებას ნუ აურევ მეთქი. ადვოკატმა სარჩელი უკვე შეიტანა, მითხრა, სამუშაო საათებში განცხადების შეტანა მოვასწარიო. ახლა მოხდეს, რაც მოსახდენია. ადვოკატმა სარჩელი უკვე შეიტანა? დროა, გოგონებს ყველაფერი აუხსნათ. დაჯექი ალი ქემალ. მამა შენი მართალია. გოგოები უნდა დასვა და დაელაპარაკო. როგორ? რა უნდა უთხრა? რა უნდა უთხრა? უთხარი რომ შეცდომა დავუშვი, ზუსტად მოვიქეცი და დედის გარეშე დაგტოვეთო. არიცი რა უნდა უთხრა? უთხარი დედა თქვენს ვეღრებით ხო? ბატონო ბურხან გაჩუმდი. გოგოები გაიგონებენ. ამას ვერ ვეთყვი დედა. ეხალი ქემალ. ბატონო ბურხან. გოგოები დავსვათ და ერთად დაველაპარაკოთ. კარგი. უთხარი, ზემოთ ამოვიდნენ. ჯერამისთვის პატარა ხარ, მაგრამ უნდა ისწავლო. აი ასე უნდა. რა საკეთებ? ძალიან ლამაზი იქნები. ვიცილომ რომ დაგინახოს ერთ ამბავს ატეხს. კარგი რა არზო. რა საკეთებთ? ეს რა არის? ამ ასაკში ბავშვებისთვის მაკიაჟის გაკეთება შეიძლება? მოთხარი, მაგრამ ვერთობოდით. გარეთ ასე არ გავლენ, უბრალოდ ვერთობით. მე ვეჩვენ მთხოვეთ. ხო, გვინდა და მაკიაჟის გაკეთება გვესწავლა. თქო არ გაბრაზდებებია, ხო? ჯერ პატარები ხართ. როცა გაიზრდებით ისწავლეთ. პატარები აღარ ვართ, ბებია, გავიზარდეთ. ძალიან კი მოგიხდათ. არ ვიცი, როცა გაიზრდებით რა უნდა მოგიხერხოთ. ახლა მაკიაჟი მოიშორეთ. ბაბუაზე მოდგელოდებათ. ასე რომ დაგინახოთ გაბრაზდება. ამჯერად რატომ გვიბარებს? რაღაცაზე უნდა დაგელაპარაკოთ. რამე ცუდი მოხდა? უნდა გაგვიბრაზდეს? რატომ უნდა გაგიბრაზდეთ? წამოდით. რის მიღწევას ცდილობ, აჰო? შენ საქმეს მიხედე. ამ სახლიდან ახლავე წახვალ. რატომ? რა მოხდა, ბაბუა? მოდით, შვილო, მოდით. რაზე უნდა დაგველაპარაკო, ბაბუა? ქალბატონო ნადიდე. ბორჯო. ბუკეთ.
თქვენ უკვე გაიზარდეთ. იმას აქ შეხართ, რომ ზოგიერთი რამ უნდა გესმოდეთ, ხომ ასეა? უკვე ახალგაზრდა გოგოები ხართ. დედა და მამა შორდებიან არა? ხანდახან მშობლები ერთმანეთს ვერ ეწყობიან. იმ ქალზე უნდა დაქორწინდა მამა. დედას ამიტომ შორდები? უკეთ. ეგ რა ლაპარაკია შვილო? თქვენ ტყუილი გითხარით. ბები ავად არის და დედა კაისერიში, ამიტომ წავიდაო. თურმე ერთმანეთს დაშორდნენ და ამიტომ წავიდა. მეზიზღებით. მეზიზღებით ყველანი. ბუკეთ. დედასთან მინდა. ბორჯო არ იტირო. დედა. ბორჯო. დედა. ოდეს გიხდი ონორ. ვერც კი წარმოვიდგენდი რომ შეჰრაზადი თუბას არ იცნობდა. მართლა გეუბნები. თუბა წლებიან გარაში ცხოვრობს. ერთმანეთი არც კი უნახავთ. ცუდად გამოვიდა. ონორ ბოდის გიხდი. არ ვიცი რა გითხრა. თუ ჩემ გამო რამე მოხდა. კარგი დაივიწყე. არ ვიცი ჩემი საქციელი როგორ გამოვასწორო. დაივიწყე. უკვე მოხდა, ვეღარაფერი შევცვლით. გამარჯობა. უკაცრავად. გამარჯობა ონორ. ალბათ ჩემი დანახვა არ გინდა, მაგრამ ვიცოდი რომ აქ იქნებოდი და ამიტომ მოვედი. რატომ ეძებდი? ხომ მითხარი ჩვენი მეგობრობა დავასრულოთ. შენმა სიტყვებ მაგული მადგინა. მინდა კიდევ ერთხელ მოგიხადო ბოდიში. იასემინ გთხოვ. ახლა ამაზე ლაპარაკის თავი არ მაქვს. მართალი ხარ. რაც არ უნდა მითხრა ღირსი ვარ. რთულ მდგომარეობაში ჩაგაყენე. ვერც კი წარმოვიდგენდი რომ კარგი. ვეღარაფერი შევცვლით. ყველაფერი დავივიწყოთ. არ ვიცი რა და მემართა. შენ ხომ მიცნობ? იასემინ, მართლაც მდგომარეობას ჩამაყენე, მართლა. არ ვიცი რა ვქნა რომ მაპატიო. ძალიან წუხვარ. რა მნიშვნელობა აქვს გაპატიებ თუ არა? შენი საქციელის გამო შაჰრაზადი აღარ მენდობა. ეს რა არის? პიცა. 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 მართალი ხარ? ნამდვილი იტალიელივით უნდა თქვა. პიცა. პიცა. ერი ახლა ჯამე? სადილზეც არაფერი გიჭამია, როდემდე უნდა იყო მშიერი. ავად გახდები. არ მშია მიხრიბან, გმადლობ. შაჰრაზად. არ მშია. მომისმინე? თუ არ შეჭამ, ჩემი და აღარ იქნები. ვნერვიულობ. კარგი შევჭამ. შენი ხათრით. მიდი. ცოტა ხანში სახლში წადით, კარგი? ხანს უკვე ეძინება. შენ? მე ცოტა კიდევ უნდა ვიმუშაო. როგორ? ნიუ-იორკში აღარ მიდიხარ? მივდივარ, მაგრამ ჯერ არ ვიცი როდის. ხომ მითხარი ყველაფერი მოუგვარეო? ჰოლდინგში რაღაც პრობლემები შემექმნა. იმედი მაქვს მალე მოუგვარებ. ონორ. შაჰრაზადს რომ დაველაპარაკო აზრი ექნება? არ გაბედო იასემინ. არც იფიქრო. მაგრამ შენ ცუდი არაფერი გაგიკეთებია. გავაკეთე. ძალიან ცუდი რამ გავაკეთე. შაჰრაზადს ტყუილი ვუთხარი. კარგი ძვირფასო, კარგი. დამშვიდი საყვარელო. ნუ გატყვეს, გითხრეს ბებია ცუდად არისო. ნუ ღარ ფიქრობთ ამაზე.
დედა მომენატრა არზო. ბურჩინით მომენატრა. არ დადეგები რომ გექნებათ წახვალთ და ნახავთ. აღარ იტირო. დედა, მაკიაჟი რომ მოგეშორებინა, ახლა სულ დაისრობოდი. კარგი, აღარ ინერვიულოთ. ხოლ დედას დაურეკეთ და დაელაპარაკეთ, კარგი? კარგი. დამშვიდი ძრფესო. ჩემო გოგონებო. რატომ მოხვედი? მუკეთ. თქვენთან სალაპარაკოდ მოვედი. ძალიან მიყვარხართ. წადი აქედან, წადი. მუკეთ. შულო იქნებ მომისმინოთ. ყველაფერს მოგიყვებით. წადი მეთქი. ჩვენს ოთახში აღარ შემოხვიდე. მუკეთ. მატყوارა ხარ, მატყوارა. მოგვატყვე. მატყوارა ხარ. ბუკეთ ასე ნუ იქცევი საყვარელო. მოდი. არ იტირო ლამაზო. კარგი, არ იტირო, გთხოვ. დაწყნარდი. დამშვიდით. კარგი. ხომ ხედავ? დაი ჩემი ერთმანეთს უნდა გაეყარონო. და ხომ ნახე, გოგოები რა დღეს ჩავარდნენ. ახლა რა მოხდება? ბავშვები მართალი არიან. გალბატონო ნადიდე. არ უნდათ რომ მათი მშობლები დაშორდნენ. ისინი პირველები არ არიან, ვისი მშობლებიც ერთმანეთს შორდებიან. არც უკანასკნელები იქნებიან. კარგი, მაშინ შენ გაამხნევე. რა თქმა უნდა გაამხნევებ. სიტყვა განქორწინებაზეც კი ერთი ამბავი დაადრიალეს. წარმომიდგენია ძმაზე რომ ვეთქვით, დასიზავენ. ამის გაფიქრებაც არ მინდა. ჯერ ბავშვი მოვიყვანოთ. და მაგაზე მერე ვიფიქროთ. თუ ასე გაგრძელდება, იმ ბავშვს ვერც ჩვენ ვნახავთ. მოდი ახლა დაიძინეთ. გამემში დაბისა? არზო. გისმენ საყვარელო. ძალიან კარგი ადამიანი ხარ. გმადლობ. ამაღა -2 გრადუსია. რა? Hava diyorum. ამინძე ვამბობ. Sıfırın altında. ნულს ჩამოსცდა. -2 გრადუსია. ცივა, შენ ვერ გრძნობ? რა ვიცი ახო. სრულ ჭკუაზე აღარ ვარ. ვერაფერს ვერ ვგრძნობ. მადლობ. შენ შეგაწუხე. Bir şey değil. არაფერს. Kızlar sakin. გოგოები ცოტა დამშვიდდნენ. Okşaya. ორივე დავაძინე. საყვარლები არიან. მადლობ. ჩემზე ძალიან არიან გაბრაზებულები. Kızgınlar. ეს ბუნებრივია. Kolay değil. რა თქმა უნდა გაბრაზებულები არიან, მაგრამ ნუ ღელობ შეეჩვევიან. შეეჩვევიან. Zamanla. დრო სჭირდებათ. Asıl sen nasıl? თავად როგორ ხარ? Senin için de არ ჩემთვის უნდა იყოს ადვილი. რა ვიცი. ცოცხლობ. ტყუილად. boşuna da რა სისულელეა? olur mu öyle şey? ამას რატომ ამბობ? Kendini üzmekle არ ინერვიულო. sen kendini შენ toplayacaksın. ძალა უნდა მოიკრიბო, Kızlar da kolay. რომ გოგოებმა ეს ამბავი ადვილად გადაიტანონ. ხომ ასეა? მართალი ხარ. Kerem uykun mu kaçtı? შენ ვერ დაიძინე? Aa, bunlar ne? ეს რა არის? არაფერი. Seval? გალბატონმა სევალმა მოგცა? Annen ეს დედა შენია, რა ლამაზი ყოფილა. ne yapıyorsun? რა საკეთებ? რატომ არ მაჩვენებ? საჩვენებელი არაფერია.
კერემ დაუფიქრებლად ნუ იმოქმედებ არ გინდა. ჭკუას ნუ მასწავლებენო. გარდა ამისა ეს საკითხი შენ არ გეხება. რას ნიშნავს არ მეხება? მე შენი ცოლი ვარ. თუ შენ გეხება, ესე იგი მეც მეხება. ცდები ეს ჩემი საქმეა, შენ არაფერ შუაში ხარ. კერემ, ბენუ საკმარისია, თავი დამანებე. ნუ მაიძულებ რამე უხეშად გითხრა. რა უნდა მითხრა კერემ? ისევ მეტყვი საკმარისად ვერ გაფასებო? ნუ სულელობ. კერემ, გამიშვე. იმ საღამოს შემდეგ შაჰრაზადმა აღარ დამირეკა. ალბათ ვერ მოიცალად. მე ხომ არ დავურეკო. სულ მას ხომ არ უნდა ველოდო. ჩემთვის არაფერი გითქვამს. რა პრობლემა გაქვთ შველა? რა მოხდა? ეს ყველაფერი იმიტომ ხდება, რომ აქამდე ვერ დაქორწინდით. ყოველად არ ამბობენ ქორწინება შეყვარებულების ყველა პრობლემას აგვარებსო. ერთ სახლში არ ცხოვრობთ და ამიტომ ხართ ასე. შენ და მამა მალე რიგდებოდით ხოლმე დედა? თუ თქვენი ჩხუბი თვეებით გრძელდებოდა. მინდა შეგახსენო, რომ ჩვენი და თქვენი მდგომარეობა განსხვავდება. მამა შენი მატყუებდა სხვა ქალთან იყო ხოლმე. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა დედა სევალ. სევალ ძვირფასო. რა მოხდა ონორ? კერემ მარისთვის დაგვიბარა. არ ვიცი. შიგნით არიან? დიახ ბატონო, შიგნით არიან. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. კონვერტში მაკეტის ნახაზია. უთხარი ხარისხიანი მასალა გამოიყენოს და სწრაფად გაამზადეს. კარგი გადავცემ. მაკეტის დასრულებას დაველოდო? რა თქმა უნდა. აქ 5000 ლირაა. ბატონ ფათიხს გადაეცი, თანაშემწეს არ დაუტოვო, გასაგებია? კარგი. მისამართი ხომ იცი? ვაკიფ ხანი, მეოთხე სართული, ტაქსით წადი და ავტობუსით არიწვალო. ახლავე ტაქსით წავა. კარგი. არ დააგვიანო. ნუ ღელავთ. გამიხარდება ამ საქმეს თუ მოაგვარებ ონორ. საბუთები მოამზადე და მე ხელს მოვაწერ. სისულელეს ნუ ამბობ, გულს ძალიან მტკენ. დედა სევალი მართალია კერემ. შენ სილს ბურაკს რატომ აძლევ? ჩემი რატომ არ გესმის ონორ? ბინიაფის მფლობელი ბურაკია. ჯუფენჯეოღლუს ნამდვილი შვილი მე კი არა ის არის. თავარი სისხლია? ეიუპმა შვილად გაღიარა. ეს შენთვის არაფერს ნიშნავს? ბურაკს უსამართლოდ ვერ მოვექცევი. ბინიაფის აქციები მას ეკუთვნის. სისულელეს ამბობ კერემ, შენ ჩემი ძმა ხარ. არ მაინტერესებს ერთი სისხლი გვაქვს თუ არა. მაინც ჩემი ძმა ხარ. მაგრამ შენ არ ხარ ჩემი ძმა. დეიდა შვილო. კერემ. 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 გაგიჟდა. ჭკუიდან გადავიდა. არა უშევს. მოგვიანებით გადავწყვიტოთ როგორ მოვიქცეთ. ისევ გაფუჭებულია. რა საკეთებ ძმაო? ბოდიში. ტელეფონი გამიფუჭდა, ახლა რა ვქნა? რა სამბობ ღმერთო? თხილად უნდა იარო. აბატონო, მოიცადე, ახლა მე მოგიტან ტელეფონს. თუ გატყდა ფულს მომცემ?
აი იქ არის. ტელეფონი გამიფუჭა. ჩანთასხელი გაუშვე. გაუშვე ბიჭო, ჩანთასხელი გაუშვე. გაუშვე თორემ მოკლავ. ჩქარა გაუშვე. გატყდა? არა, კარგი ტელეფონია. ბიჭო, აქ ბევრი ფულია. ამ სულელს ამდენი ფული დააქვს ხოლმე? კარგი პიჯაკი აცვია. პიჯაკი ჩემი იქნება, ტელეფონი შენი. მიშველეთ. სევალ. კერემის სიტყვებს სერიოზულად ნუ მიიღებ. ახლა ასე ამბობს, მაგრამ არ ინერვილო დეიდასევალ. დეტალებზე მოგვიანებით ვისაუბროთ. სალაპარაკო არაფერია. არ მოусმინო. წამოდი დედა. ოდნავ საქმე აქვს. დროებით ურაკ. დროებით. სახლში მიდიხარ? არა. დედა, სად მიდიხარ? ისე შენს ფარულ მეგობარს უნდა შეხვდე? იმედია დეიდასევალის მსგავსად შენც არ გაქვს საიდუმლო. თუ ვცდები. სისულელეებს ნუ ლაპარაკობ. ჯობს შახრაზადის გული მოიგოშვილო, კარგი? დროებით. ხოლოდ ერთხელ დარეკა. ბატონი ონურია, შენ დაურეკე. თუ უნდა კიდევ დარეკავს. ნახე, ეს მშენებლობის ფოტოებია. კარგია, სწრაფად აშენებენ. კვირაში ერთხელ მშენებლობაზე მივდივარ, ბატონო ხუდაი. ღმერთმა ხელი მოგიმართოს. შვილის სახელსაც უგდავობ და უსახლკარო ხალხსაც დაეხმარები, ბატონო ბურჰან. კეთილშობილი კაცი ხარ. მადლობ. უნდა წავიდე. დროებით. ბატონო ბურჰან. ბატონო ონურ, კეთილი იყოს თქვენი მოსვლა, მადლობთ. ეთილერი მითხარით, ბატონო ფერიდე. გაზეთში ეთილერი წერია. ილდიცის კორპუსები ნომერი 45. კარგი, ეგადგინე ვიცი. თქვენთან ლაპარაკი მომენატრა. ბურჰან ბეი, ამიტომ მოვედი. მიხარია ამის მოსმენა. მე კი მეგონა ლაპარაკით თავს გაბეზრებდი. რას ამბობთ, პირიქით? თქვენთან საუბარი მამშვიდებს. გამარჯობა. უკაცრავად ბატონო ონურ. სადგომზე ადგილი არაა, მანქანას გადავიყვან. დამირეკეთ და მაშინ ვედაგხვდებით. კარგია, მან რა პრობლემაა? კარგი ბატონო. თქვენს მძღოლს აქ სხვა დროსაც შევხვედრი ვარ. უკაცრავად. აქ რა საკეთებ? რა შენი საქმეა? შენ კითხოს აწავალ. ამასთან მიჩივლე? ვინ არის მამა შენი? არ შეწუხდე, სასამართლოს ზალით მაინც მოგიწევს ბავშვის გადმოცემა. ჩემ შვილს მალე დავიბრუნებ. წესიერად ვილაპარაკე. რომ არ ვილაპარაკო რასიზმ? წესიერად მელაპარაკე მეთქი, ჩემ შვილს აუცილებლად წავიყვან. ვერ წაიყვან, წავიყვან. იამან, ჩემ შვილს ხელს თუ დააკარებ, მოკლავ. ის ჩემი შვილი აუცილებლად საგართმევ, გესმის? იამან, საკმარისია. ალიქემალ, გაჩერდი, მოიცადე. ალიქემალ, რა ხდება? გაუშვე, ამიშვი მამა. ალიქემალ გამოშვი. ის არ ეყო რომ შვილი წამართვა, ახლა შენთან მიჩივლა? წაიყვანე. მოდი ალიქემალ. წაიყვანე. რასაც შევარ, რა ხდება, ბატონო ბურჰან?
რა ხდება მეთქი? ბატონო ონურ. მოგზანდით, მე აგიხსნით. სადგომზე დამელოდე, ამ საკითხზე მერე დავილაპარაკებთ. წითელი აინთო. მეგვიანებთ. მოვასწრეთ ქალბატონო ფერიდე. ჯერ დრო გვაქვს. ესე იგი, ჩემი მძღოლის შვილი სინამდვილეში თქვენი შვილიშვილია. ბავშვის მამა იამანი არ არის, სწორად გავიგე? ახლა ყველაფერს მივხვდი. ქორწინებიდან ორ თვეში იამანმა თქვა ჩემმა ცოლმა ბავშვი გააჩინაო. მეგონა გოგო ორსულად იყო და ამიტომ იქორწინეს სასწრაფოდ. მაგრამ იამანმა ბავშვის დაბადება რომ შემატყობინა, თქვენთან ერთად ვიჯექი აქ. მაშინ არ ვიცოდი. გამიხარდა თქვენს მძღოლს შვილი რომ შეეძინა და ბავშვს ბედნიერი მომავალი უსურვე. თურმე ჩემი შვილი დაბადებულა. რა უცნაურია ცხოვრება, ბატონო ბურჰან. გეთანხმებით. თქვენ როგორ გაიგეთ? გოგონას გარდაცვალების შემდეგ მისმა მეგობარმა ალი ქემალს შეატყობინა. უთხრა შვილი წაიყვანეთო. ალი ქემალი მივიდა, მაგრამ თქვენმა მძღოლმა არ გამოატანა. როგორც კი გაიგეთ, მაშინვე ჩემთვის რომ გეთქვათ, ამ საკითხს მოვაგვარებდით. რა მეთქვა, ბატონო ონურ? ჩემმა უზნეო სულელმა დაუფიქრებელმა ცოლშვილიანმა თავხედმა შვილმა გოგონა ორსული მიატოვა, ჩემს უკანონო შვილიშვილს კი თქვენმა მძღოლმა გაუწია მამობა მეთქი. ეს მეთქვა? ეს როგორ უნდა მეთქვა? წარსულს ვერ შევცვლით. ასე ნუ განიცდით, ბატონო ბურჰან. ალი ქემალმა რეპუტაცია შემილახა. არ გვინდოდა საქმე სასამართლომდე მისულიყო და ბოლომდე შევწყვენილიყავით. ადამიანურად ვთხოვეთ. თქვენი მძღოლის მამა კარგი ადამიანია, მაგრამ ჩემმა შვილმა თითქოს ის არ კმაროდა, რაც ჩაიდინა, მათ სახლში მიიჭრა და ბავშვის წამოყვანა ძალით მოინდომა. მათი არ გამოატანეს. არ ნერვიულოთ. იამანს მე დაველაპარაკებ. სასამართლო ჩარევის გარეშე მოვაგვარებთ. არ იდარდოთ. გმადლობთ. სკოლის გაზეთისთვის თარგმანთან დაკავშირებულ პრობლემებზე სტატიას ვამზადებთ. შეიძლება რამდენიმე კითხვა დაგისვათ. რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა არა. კითხვები გამომიგზავნეთ და ვეცდები მალე გიპასუხოთ. კარგი, ქალბატონო. გილოცავთ, ქალბატონო ჰანდან, კარგად ისაუბრეთ, ბევრი ახალი რამ გავიგეთ, გმადლობ. შეიძლება ავტოგრაფი გთხოვოთ, არაჩვეულებრივი რომანია. მე ხომ მწერალი არ ვარ, უბრალოდ ვთარგმნე. ძალიან კარგად არის ნათარგმნი, ყველა აღფრთოვანებულია. დიდი მადლობა. რომანის დაწერას ხომ არ გეგმავთ? მალე ქალბატონი ჰანდანი თავის მოგონებებზე დაწერს. მართლა? რა თქმა უნდა. ქალბატონ ჰანდანს წარსულში არაერთი სასიყვარულო ურთიერთობა ჰქონია. ასე არ არის, ქალბატონო ჰანდან? შეგიძლიათ მუხსინ აქსალთან თქვენს ფარულ ურთიერთობაზე დაწეროთ. მკითხველი დაინტერესდება. მუხსინ აქსალი? გონი ქალბატონ ჰანდანს ახლოს იცნობთ. სამწუხაროდ. მე გვიან გავიცანი, მაგრამ ქალბატონი ჰანდანი კარგად იცნობდა ჩემს ახლობელ ადამიანს. ქალბატონო ფერიდე, გთხოვთ. ვიფიქრე სემინარის შემდეგ ერთად დავლევდით ყავას. არ გინდათ, გთხოვთ. მობრძანდით. იმედი მაქვს დროს გამონახავთ. ჯანსელი, ჩემი პირველი და უკანასკნელი სიყვარული იყო, ბატონო ონურ. ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ ვიყავი ბედნიერი. მხოლოდ ერთხელ. მაშინ, როდესაც ჯანსელი ცოლად მოვიყვანა, მის დანატოვარს არავის მივცემ. შენი მესმის იამან. ის ქალი ისე ძალიან ყვარებია, რომ მისი შვილიც კი შეიყვარე.
არაჩვეულებრივია. მაგრამ ამ საკითხს ჩხუბით გადაწყვეტ. გადაცეწყვეტი არაფერია. უმუთი ჩემი შვილია. სახელიც მე დავარქვი. ალბათ ხვდები, რომ სასამართლოს შენ სასარგებლოდ ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას. დნმ-ის ანალიზით დაამტკიცებენ, რომ მამამისი არ ხარ. მამობა, ხოლო დნმ-ის ანალიზით არ განისაზღვრება ბატონო ონორ. მართალს ამბობ, მეც ასე ვფიქრობ. მაგრამ არ მგონია სასამართლომაც იგივე აზრი გაიზიაროს. ბატონ ბურჰანს შვილიშვილი რომ არ უნდოდეს, პრობლემაც არ იქნებოდა. მაგრამ შვილიშვილს ითხოვს. დაზგვიან მისცემ უფრო მეტად შეეჩვევი ბავშვს. ჩემი აზრით ჯობია. მე მანამდე შევეჩვია, სანამ დაიბადებოდა. ახლა ძალიან გვიანია. გირჩევნია სასამართლოში გიჩივლონ. ამარეთოთ შევუკვეთე. კარგი ქალბატონო, ახლა მოვიტან. ამარეთო ხომ გიყვართ? უნდა გიყვარდეთ. მუსინმა თქვენი გაცნობის შემდეგ დაიწყო მისისმა. მანამდე პირს არ აკარებდა. ზოგჯერ სვამდა და ჩაფიქრდებოდა ხოლმე. ალბათ თქვენზე ფიქრობდა. ასე რატომ იქცევით? ჩვეულებრივ ვიქცევი. ვცდილობ აგიხსნათ რა დამიშავეთ. გასაგებია. ძალიან დიდი ტკივილი მოგაყენეთ. მხოლოდ ტკივილი არ მოგიყენებიათ. თქვენმე ცხოვრება დამინგრიეთ. ახლა ბოდიში რომ მოგიხადოთ აზრი არ ექნება. ჩემი სინანული არაფერს შეცვლის. ნანობთ? ასეც ვიფიქრე. ამდენი წლის შემდეგ რატომ გამოჩნდით, ქალბატონო ფერიდე? მაშინ სად იყავით, როცა მუსინი ცოცხალი იყო? უცნაურია მუსინის სახელი თქვენგან რომ მესმის. ასაკში შევდივარ, ქალბატონო ხანდან. მალე მოვკვდები. თქვენ მრავალი წელი გაქვთ წინ. არ მინდა დარჩენილი ცხოვრება მშვიდად გაატაროთ. სად ხარ განი? სად დაიკარგე? დაზაესხა? რას ამბობ, ბატონო ბურჰან? ასე მოხდა, ქალბატონო ნადიდე. ბატონ ონორთანაც შევრცხვი და თაშანში ვინც იყვნენ მათთანაც. ეხალი ქემალ, სირცხვილით ხალში ვეღარ გავდივარ. ბატონმა ონურმა რა თქვა? რა სიტყვა და ხმა ვერ ამოიღო. მძღოლს დაელაპარაკება? ხო, თვითონ შემომთავაზა დაველაპარაკები და მშვიდობიანად მოვაგვარებთო. ღმერთმა ქნას. ალო, შაჰრაზად. საღამოშვიდობისა, ბატონო ბურჰან. ბოდიშს გიხდით შეტუხებისთვის. განიზე რამე ხომ არ გაგიგიათ? განი? კაისერიში არ წავიდა შვილო? ხომიცი რაც მოხდა? ბატონო ბურჰან, არ გაბრაზდეთ, მაგრამ განი კაისერიში არ წასულა. უფლება მივეცი ოფისში მუშაობა გაეგრძელებინა. რა? ოხ, შაჰრაზად. რა მოხდა? განის ვერ უკავშირდება. ეს რატომ გააკეთე შვილო? შემეცოდა ბატონო ბურჰან. კურსებზე კარგად სწავლობს. დეტალებს მერე მოგიყვებით. განი მაკეტის გასაკეთებლად გავგზავნე, თანხა უნდა მიეტანა. დიდი დრო გავიდა, მაგრამ არ დაბრუნებულა. რამდენი ლირა გაატანე? 5000. რაო? ჩემი გაქურდვა არ იკვარა და ახლა შენც გაგზარცვა? მაგას არ იკადრებდა ბატონო ბურჰან. კიდევ ვერ იჯერებ? შენც ქალბატონ ნადიდესავით მოგილბო გული. შაჰრაზად, იმ ბიჭს ფული როგორ ანდეშვილო? აქამდეც მიმიცია ფული ბატონო ბურჰან. ჩემთან შეცდომა არ დაუშვია.
მე შენია იქნებ რამე შეემთხვა. არაფერი შეემთხვეოდა. იმ უზნეომ ფული აიღო და გაიქცა. აი ნახავ, აღარ დაბრუნდება. არ გინდათ ბატონო ბურხან, განიმ ბევრი შეცდომა დაუშვა, მაგრამ მაგას არ იკადრებს. ძალიან მღელავ. ძალიან. ნუ ნერვიულობ შილო. ხვალ გავიგებთ საწავიდა. ანდა ვინმე ხომ არ არის ყველგან შეამოწმე? დიახ. კარგი, გათხოვა გამორთი და მოდი. კარგი მამა. მამა, რა მოხდა? ახლა მოდი აქ ვიღაცა. რა მოვიდა შულო? როგორ უცემიათ? ახლა ვესასრაფოს დაურეკე. არ მოხდეს. თორემ პრობლემები შეგვექნება. სალაროდან ფული ხომ მომპარა? ალი ქემალი დააშანტაჟა და მანქანა აყიდინა. კიდევ რატომ იცავ? არ ვიცავ. იქნებ მართლა რამე შეემთხვა. და რა ვქნა, განის მოსაძებნად წავიდე? გმერთო რა ყველაფერზე ღელავთ, საკმარისია. ისედაც ბევრი პრობლემა მაქვს, გალბატონო ნადიდე. იშოვეს? არ ვიცი ოფიცერო. გათბობის გამოსართავად მივდიოდი და იქ ვიპოვე. სად იპოვეთ? საკვაბეში. პირადობის მოწმობა ან ტელეფონი არ ქონდა? არა. ხოლო ჩანთა ვნახეთ. გავხსენით, მაგრამ ისიც სარიელი დაგხვდა. ალბათ გაქურდეს. ერთანო. დიახ. არაფერი უთქვამს? არა. ტვინის დაზიანება აქვს, ჯერ გონზე არ მოსულა. კარგი. როგორც გიგონს მოვა შემატყობინეთ. კარგი. წარმატებულ დღეს გისურვებთ. გმადლობთ. მოდის გიხდე. გამიშვი. შენი წვენინება არ მინდოდა. დავქორწინდით, მაგრამ არაფერი შეცვლილა. როცა ბრაზობ გულს მტკენ. მოდის გიხდე. აბათე. მინდა შენი გრძნობები და ფიქრები გამიზიარო, შენ კი ნებას არ მაძლევ. მართალი ხარ. მაგრამ გთხოვ მეც გამიგო. მაგ დროს ძალიან სუდად ვგრძნობდი თავს. ბენო გთხოვ, ჩემს ცხოვრებაში მხოლოდ შენ გადარჩი. ასე ნუ მომექცევი. მაშინ ნუ ჩვენ დაივიწყებ, რომ შენი ცოლი ვარ. არასდროს დამავიწყდება. შენ გარდა არავინ მყავს. ასე ნუ ლაპარაკობ, თავს ცუდად ვგრძნობ. მინდა კარგად იყო. ჩემო ძვირფასო. რა კარგია რომ ცოლად მოგიყვანა. ჩემ გვერდით რომ არ იყო ალბათ თავს რამეს დაუშავებდი. სისულელეს ნუ ამბობ. აქ გამოკეტილი ყოფნა არ მოგბეზრდა. არ გინდა სადმე წავიდეთ. მართლა გინდა? რა თქმა უნდა. იქნებ სადო. Bakalım. ნახოთ. Söylemiştim. მომგითხარი. ქერემ, წამოდი, სხვაგან წავიდეთ, წამოდი. ქერემ, აქ მოდით. მიზანში ვერ ვისვრე. Ya bu melek მელეკი საოცრად თამაშობს. ya senin bu შენი დის უნდა გვეშინოდეს. როგორ ხართ ხმას, რატომ არ იღებთ? როგორც ჩანს, კარგ ხასიათზე ხარ ბურაკ. ცუდ ხასიათზე რატომ უნდა ვიყო? კარგია. შენიერია. დედის ერთობა კარგი შეგრძნებაა? ქერემ, გთხოვ არ გინდა? ალბათ კარგი გრძნობაა. ძალიან ბედნიერი ჩან ხარ. ne oluyor? რა გემართება? Buraya eyle. აქ იმისთვის მოხვედი რომ ხასიათი გაგვიფუჭო? აპატიო დეიდაშვილო. აპატიო. რა ხდება ბენო? ქერემ, წავიდეთ აქედან. ჯავრს ჩემზე ნუიხრე. მე არაფერი დამიშავებია, გესმის? ძადი და პასუხი იმას მოსთხოვე, ვინც გაწყენინა. დედა შენს? ბურაკ, Bir içki de დალი რამე. haklıymışsın. მართალი ხარ ბენო. Bu gece აქ არ უნდა მოსულიყავით, სხვაგან წავიდეთ. გვაპატია.
Merhaba. გამარჯობა. გამარჯობა. Haber vermeden. ბოდიში რომ გაუფრთხილებლად მოვედი შახრაზად, შეიძლება დაგელაპარაკო. არა მგონია სალაპარაკო კონდეს იასემინ. Lütfen. გთხოვ. Sadece 5 მხოლოდ 5 წუთს საგართმევ. კარგი. დაბრძანდით. Onur. ონურმა Duyarsa bana çok ჩემი აქ მოსვლის შესახებ რომ გაიგოს გაბრაზდება. bir şey söylemeyeceğim tabii. მე არაფერს ვეტყვი. იმედია არც თქვენ. Benimle ne konuş? რაზე გნებავთ საუბარი? ალბათ Biliyorsunuz. Onur anlattı. ონური მოგიყვებოდათ. Bir dönem sevgi გარკვეული პერიოდი შეყვარებულები ვიყავით. შემდეგ ურთიერთობა მეგობრობაში გადაგვეზარდა. sürüyor da. ყოველთვის მეგობრობდით და ახლაც ასე ვართ. რა თქმა უნდა, მეგობრებად ყოფნა მარტივი არაა. ქალისა და მამაკაცის მეგობრობა შეიძლება მათი რჩევლებისთვის სასიამოვნო არ იყოს. ყოველთვის ასე ხდება. თუ შეიძლება მთავარ საკითხზე გადადით. მეგობრობაზე სალაპარაკო დრო არ მაქვს. Onur'la წუხა რომ თქვენი და ონურის ურთიერთობის დაძაბვის მიზეზი გავხდი შახრაზად. Ta Onur'a da söyle. ონურსაც ვუთხარი. შახრაზადს თუ არ სიამოვნებს ერთმანეთს აღარ შევხვდეთ მეთქი. არ მინდა ჩემი საუკეთესო მეგობარი ჩემ გამო ცუდად იყოს. მინდა თქვენგანაც მოვისმინო. ონურთან ჩემი მეგობრობა გაღიზიანებთ? საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენა გაქვთ იასემინ. ჩემსა და ონურ შორის უთანხმოების მიზეზი თქვენ არ ხართ. თქვენ არაფერ შუაში ხართ. შეგიძლიათ მშვიდად იყოთ. ჩვენს ურთიერთობას საფრთხე თქვენ გამო არ ემუქრება. Rahat ol. Sözleri გულწრფელად გეტყვით, რომ თქვენმა სიტყვებმა გული მატკინა. ama çok თუმცა დაუმშვიდდი. sizin mutluluğunuz არ მინდოდა თქვენი ბედნიერებისთვის ხელი შემეშალა და ნიუ-იორკში ვაპირებდი დაბრუნებას. მაგრამ გადავიფიქრე. rahatlığıyla İstanbul'da kalabilir. შემიძლია მშვიდად დავრჩე სტამბოლში. გმადლობთ. ეს მამამ გაჩუქა? Hayır. არა, ბაბუაშენმა. ცხონებულმა მაშინ მაჩუქა, როცა შენ დაიბადე. Benim için ჩემთვის ძალიან ძვირფასი საჩუქარი იყო. ძალიან ლამაზია. o geceyi მინდოდა იმ საღამოს შახრაზადისთვის მეჩუქებინა, ama ki მაგრამ ქერემის ამბის გამო ვერ მოვახერხე. öylece kaldı. Şerazat შახრაზადს ძალიან მოუხდება, არა? sanki onun için თითქოს მისთვისაა შექმნილი, ama önemli olan მაგრამ მთავარია თვითონ მოეწონოს. beğenir. შენი აზრით მოეწონება. რა თქმა უნდა, რატომ არ უნდა მოეწონოს? შაჰრაზად, საყვარელო. საყვარელო, არ გცივა? Üşüyorum ama ცევა, მაგრამ არა იმიტომ, რომ გარეცევა. lütfen. გთხოვ, რა მოხდა? Ben yalan ონურ ტყუილები არ მიყვარს. hayatta შემიძლია ყველაფერი ავიტანო ტყუილის გარდა. ama yalana katlanamıyorum. საყვარელო, ყველაფერი აგიხსენი. Hayır. არა, ამიხსნი, მაგრამ შენს კარგად იცი, რომ სიმართლე არ გითქვამს. რის მიღწევას ცდილობ? შენინდობა ვერაფრით დავიმსახურე. Ben მინდა ორივე ბედნიერები ვიყოთ. beraber არ მინდა შენს ნათქვამში ეჭვი მეპარებოდეს. ასე ვერ ვიცხოვრებ. Ben düşünüp durmak istemiyorum. საყვარელო, აზვიადებ. Ayrılık. დავშორდეთ ონურ. დავშორდეთ? Evet. ხო, Çünkü შენი ტყუილები ტკივილს მაყენებს. არ მინდა უფრო მეტად დავიტანჯო. fazla incinmek istemiyorum. რადგან ჩემი არ გჯერა და გულს ხდიან, მაშინ ისე იყოს როგორც შენ გინდა. დავშორდეთ. Tamam. კარგი. პრობლემაც არ არის. არის შაჰრაზად, არის. ბევრი პრობლემაა. რადგან დავშორდით, პრობლემებიც აღარ არის ონურ. რა მარტივად ვშორდები? უბრალოდ მეტყვი დასრულდა და წახვალ? ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს შაჰრაზად. ამას შენთვის მნიშვნელობა არ აქვს?
აქვს, მაგრამ ასე თუ გაგრძელდა აღარ ექნება, რადგან ღამეს სხვა ქალის სახლში გაატარე. ონურ. დიახ. ღამეს სხვა ქალის სახლში გავატარე, მაგრამ არამის საწოლში. როგორ უნდა დაგიჯერო? შეთვის ხოლმე ჩავიდა თეთრი ფერი არსებობს? თავს არასოდეს იდანაშაულებ, არც შეცდომას უშვებ. სისუსტეებიც არ გაქვს. არასდროს სიტყვები. ყოველთვის სწორად იქცევი. დავშორდით, მაგრამ ეს უფლებას არ გაძლევს, რომ გული მატკინო. დაუკვირდი, რას ამბობ? საკუთარ თავს კითხე. რატომ არ გინდა რომ გამიგო და გვერდში დამიდგე? მე შენთვის არ მიკითხავს, რატომ აღმოჩნდით ასე სიტუაციაში. მეუბნები რომ მოგატყუე. რატომ არ გინდა ჩემი გაგება? იმიტომ რომ მომატყუე. როგორ მოითხოვ რომ გაგიგო? არ მოვითხოვ. მე ღამე ქალის საწოლში გავატარე. იმედი მაქვს ბედნიერი იქნები? ისეთ ადამიანს შეხვდები, რომელიც შეცდომას არ დაუშვებს, გულს არ გატკენს და ტყუილს არ გეტყვის. იქნებ მასთან ერთად მაინც იყო ბედნიერი. Gelin. მოდი. Çıkıyor muydu? უკვე მიდიოდით? Topladım. ხო, მოდი. Kötü სულად გამოიყურები. İyi görünmek. ვცდილობ თავი ვაკონტროლო, მაგრამ არ გამომდის. Kerem bugün კერემი დღესაც არ მოვიდა სამსახურში. Gelmedi. დიახ, İyice საკუთარ თავში ჩაიკეტა, თითქოს koptu sanki. ამ ცხოვრებას მოწყდა. ben bile მეც შოქში ჩავარდი. İlk ადვილი არ არის. biraz zaman tanımak lazım. დრო სჭირდება. ხავას დალევ და ჯიქი. Yok ben size... არ მინდა შეგაყოვნოთ. წასვლას აპირებდით. Canım ne yapacağım? არა ძვირფასო, მაინც სახში უნდა წასულიყავი. შახრაზად, სახლში არ მოდიხარ? ჯერ საქმე მაქვს, რა მოხდა? კანს სიცხე მაუწია. სკოლიდან რომ მოვიყვანე 37 ქონდა. Şimdi kaç? Kaç? ახლა რამდენი აქვს? 39. 39. რა? 39? İlaç verdim. წამალი დავალევინე, მაგრამ არ დაუწია. როგორმე სიცხე უნდა დაუწიოთ მიხრიბან. ახლა წამოვალ. Şehrazat nasıl? შახრაზადი როგორ არის? Bilmem. არ ვიცი. Biz şehir. დავშორდით ბენო. Şaka yapıyorsunuz. ალბათ ხუმრავთ. Hayır. არა, Yoruldum. დავიღალე ბენო. Şehir. სულ ვცდილობ მისი ნდობა მოვიპოვო, მაგრამ artık. ამაოდ. Onur Bey siz... ბატონო ონურ, შახრაზადს თქვენ ჩემსავით კარგად იცნობთ. Yani კაცრია ჯიუტი, პრინციპული, მაგრამ ძალიან უყვარხართ. size olan aşkın... ერთმანეთთან დიდი სიყვარული გაკავშირებთ. თქვენი დაშორება შეუძლებელია. ...mesi mümkün değil. Mümkün mü? შესაძლებელი ყოფილა. გმადლობ შუქრო, ძალიან დამეხმარე. კარგი შვილო. მეუღლე მომიკითხე. კარგი ღამე მშვიდობისა. რა ხდება, ქალბატონო ნადიდე? ვის უხდი მადლობას? სევიმის შვილი, ხომ იცი, შუქრო კომისარი. მერე? განის გარეგნობის. ვიღაც ბიჭი უპოვიათ ტაქსიმის. პირველადი დახმარების საავადმყოფოში წევს, გონზე არ არის. ისევ განიზენერულობ? რა თქმა უნდა ვნერვიულობ. ჩვენ ჩაგვაბარეს. ის კი გაუჩინარდა. განიმ შაჰრაზადს 5000 ლირა მოჰპარა, ქალბატონო ნადიდე. ახლა კი იმ ფულის ხარჯითაა დაკავებული. მაბადია, მაგრამ იმ უზნეოს გამო სიმშვიდეს ვერ დავირღვევ. ვერასოდეს. კარგი. შვიდად იყავი. მე წავალ და ვნახავ. ხალხიათი რატომ შეგეცვალა? რა მოგივიდა? მოდიხარ თუ არა? შაჰრაზადი ფოლადს გავს, ბენო, ფოლადს. Yumuşamıyor. არ ბილდება.
არავის არაფერს პატიობს. ო, აღიარებ. მე შეცდომა დავუშვი. უშეცდომა არავინაა. მე ცხომ ადამიანი ვარ. ყველა რაღაცას ვაშავებ. Peki გუშინდელის მერე არ დაურეკავს? შენი აზრით შაჰრაზადის შესარეგებლად ნაბიჯს გადადგამს? არც ველი რომ დარეკავს. Onur Bey ბატონო ანურ, თქვენ რომ დაურეკოთ? აქამდე ყოველთვის მე ვდგამდი პირველ ნაბიჯს, მაგრამ საკმარისია. უკან აღარ დავიხე. მორჩა. ben ne diyeceğim? არც კი ვიცი რა გითხრათ. არი დარდო. იქნება საჯობია. გვიანია. ქერემი ინერვიულებს შენზე. Keşke. ნეტავ, Keşke benim ნეტავ ჩემზე ღელავდეს. ჩემზე ბედნიერი ადამიანი არ იქნებოდა. არ გინდა. ნელ-ნელა ყველაფერი მოგვარდება ბენო. düzelecek კი, onu. მაგრამ როგორ? შეურიგდება ამ აზრს. რეალობას მიიღებს. იმიტომ განიცდის, რომ ჯერ ვერ გაიაზრა რა ხდება. ნელ-ნელა ყველაფერს მეგოებით. ცხოვრება ხომ ასეთია. İyi geceler. გამემშვიდობისა. Çok inatçı bir adam. სიცხე ვერ დაუწია ბატონო ათილა. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი წამალი დავალევინით, 38-ზე დაბლა ვერ ჩამოვიყვანეთ. გული აერია, მუცელი ხომ არ ტკივა? ხოლო სიცხე აქვს. ალბათ ინფექცია, ხვალდილით აქ მოიყვანეთ და გავსინჯავ. Şimdi git. ახლა არ წამოვიყვანო? არა, სანერვიულო არაფერია, ვნახოთ ამაღამ როგორ იქნება. Tekrar. კიდევ თუ აუწია, როგორ მოვიქცეთ? სიცხის დამწევი წამლები დაალევინეთ. პანიკაში ნუ ჩავარდებით. ამ სეზონზე ასეთი ინფექცია ხშირია. Tamam. კარგი. ანდრე გამაფრთხილეთ, რომ სიცხე მეკონტროლებინა. დიახ, უნდა აკონტროლოთ, მაგრამ პანიკაში არ უნდა ჩავარდეთ. Atilla Bey. ბატონო ათილა, გისმენთ? Kaan'ım. მე შენია დაავადება ისევ არ განუმეორდეს. განს ნორმალური ანალიზები აქვს. კიდევ ერთხელ გადავამოწმებთ. შვიდად იყავით. Ya yüksek. რომ გამუმეორდეს? სულ ზენო იფიქრებთ. ტელეფონი სულ ჩართული მაქვს. თუ რამე შეიცვალა, დამირეკეთ. Tamam. კარგი. Teşekkür. გმადლობთ. ხვალ გელოდებით. ნახვამდის. ნახვამდის. Şehrazat. შაჰრაზად, Yine hastalık. ისე ბაბად რომ გახდეს, რა ვქნა მიხრიბან? Hiçbir şey ავად არ გახდება შაჰრაზად. düşünme. ცუძენ უფიქრობ. დედა, Geliyorum o. მოვდივარ შვილო. Anne gel. დედა, მოდი. Oğlum. მოვედი შვილო, მოვედი. Geldim. ჩემო ძვირფასა, Oğlum benim. ჩემო კარგო ბიჭო. Canım. Annem ისევ გავხდები? Hayır bebeğim. არა, ჩემო პატარა. Sadece üşüdüm. უბრალოდ გაცივდი. yarın hastane. ხვალ საავადმყოფოში უნდა დავწვე? არა, Söyle gideceğim. ანალიზები უნდა გადავამოწმოთ. Hani hep gidiyoruz ya. სხვა დროსაც ხომ მივდივართ ხოლმე. თუ ცუდად გავხდები, საავადმყოფოში არ დამტავა, კარგი? Hiç bırak. რას ამბობ? როგორ დაგტოვებ? Ben sen. უშენოდ ერთი წუთიც კი ვერ გავძლებ. Hadi kızlar odaya. Ders. გოგონებო საძინებელში წამოდით ვიმეცადინოთ. კარგი. Onu yemeğin ayı. მისი საჭმელი გადადე? ღომალშია. Bana bak. მისმინე, კურსები არ მაინტერესებს, ხვალვე კაისერიში ბრუნდები. რატომ? აჰო, იმას გააკეთებ, რასაც გეუბნები. აქ თავს კარგად ვგრძნობ. შენ წადი. Gideceksin. უნდა წახვიდე თორემ, უარესი მოხდება. Bakir ol. დედა გაიგებს, რომ ქალიშვილი არ ხარ. დავურეკავ და ვეტყვი, რომ Nasıl yatıp kaldığını ფუათთან იწექი. Sen. შენ Sen ne korkuyorsun? და საშიში ადამიანი ხარ. Allah senin gibi. ღმერთმა შენაირი და
გეყოფა ძვირფასო. Sen gidiyorsun. ხვალ შენ წახვალ ამ სახლიდან. თუ არ წახვალ, დედა ჩამოვა და ცემით წაგიყვანს. იმედია, ბიძია ბურხანი ვერ გაიგებს. Nadide yenge. ბიცოლა ნადიდესთვის თქმაც საკმარისი იქნება. უთხარი კლუბში მოდი, ცოტას გაერთობი მეთქე. Şokta. ისევ შოქშია. Ne yapsın? რა ქნას? Sana kendimiz თვითონ გითხრა? დიახ. რომ მითხრა ქალბატონი სევალი დედაჩემი კი არა, დეიდა ჩემიო, გაოცებული დავრჩი. ამდენი წელი დედას ეძახდა. თითქოს გრძნობდა. iyi. რას? ქერემი სულ ამბობდა. დედას ნამდვილი შვილი ბურაქია, ჩემზე მეტად უყვარსო. გონი გული უგრძნობდა. Haksızlık ediyor. უსამართლოდ იქცევა. ო, დეიდა სევალმა ბურაკი ძალიან გაათამამა, მაგრამ ვერ გავამტყუნებ. ბურაკი ძალიან ცუდად იყო, შეიძლებოდა ნებისმიერ წელს მომკვდარიყო. დედისთვის ამაზე მტკინეული რა უნდა იყოს? მართალია. ონურ, ქერემის ამბავი არ ჩენიცოდე? Hayır. არა. ღმერთო რამ ხელა საიდუმლოს ინახავდნენ. გამარჯობა ონორ. მეც დავლევ რისკს. ახლავე. აბა, შაჰრაზადთან როგორი ურთიერთობა გაქვს? შერიგდით? Hayır. არა. Daha kötü. უარესი მოხდა. რას გულისხმობ? Ayrıldık. დავშორდით. Bitti o. ყველაფერი დამთავრდა. არ გინდა გთხოვ. დაშორება ასეთი მარტივია? ჩემ გამო? შენ არაფერ შუარ შეხარი ასემინ, უკვე რამდენჯერ გითხარი. სადმე დიხარ? სახლში. ჯერ ადრეა. დაჭიქი მომიყევი რა მოხდა? იასემინ, ყვარა. მეგობრები ვარ და ჯობს ამ ურთიერთობას გავუფრთხილდეთ. ამიტომაც გეკითხები. შენი მეგობარი ვარ. ნუ მეკითხები. Neden? არ არის საჭირო ჩვენი დაშორების მიზეზი იცოდე. მობრძანდით. განი. განი. ის პიროვნება ვისაც ეძებდით? დიახ. საწყალი რა დღეში ჩავარდნილა. ცუდად გამოიყურება, მაგრამ საშიში არაფერია. ტკივილები ჰქონდა, წამალი დავალევინეთ და ზინოს. ახლა უნდა გავაღვიძოთ, განი ქვია? დიახ, განი. განი. გაიღვიძე, შენი ნათესავები მოვიდნენ. განი. განი, გაიღვიძე. მიდი, განი, გაიღვიძე. განი. დეიდა ნადიდე. შველო, რა დაგემართა? პოლიცია შევატყობინებ. ისინიც კითხულობდნენ, პატრონი არ გამოუჩნდაო. ინფორმაციას მივაწვდი. მალე გამოჯანმრთელებას გისურვებ, შილო. რა დაგემართა? არ მახსოვს ბიძია ბურხან. ვიღაცებმა თავში ჩამარტყეს, მაგრამ ხელები გაუხმეთ. რა უნდოდა ჩვენგან, შველო? ჩანთაში შაჰრაზადის ფული იყო. რა დროს ფულია, მაგაზე ნუფიქრობ. ცემეს და ფული წამართვეს. არა უშავ, შილო. ფულზე ნუ იდარდებ. ნიმეთ, თუ არ შეწუხდები, ეს გოგოებს წაუხე. მეცადინეობის დროს შეჭამენ, კარგი. არზუ, Sen de kız. გოგოებს დახედე. გმადლობა ჰუ. შენ შეგაწუხეთ. Ne zaman? რა შეწუხებაა, რას ამბობ? Börek de ısır. ბორექსაც ვაცხელებ. არ მინდა. ესეც საკმარისია. Olur mu canım? ასე როგორ შეიძლება, ისედაც არაფერს ჭამ. ჯამის თავი აღარ მაქვს. დასულია ჩემი საქმე. Mahkeme ne zaman? კარგი, არ გინდა. სასამართლო როდის იქნება? უკვე დანიშნულია. ორშაბათს. Az kaldı. ცოტა დარჩა. Hayırlısı olsun. ნახოთ რა მოხდება. Bir sorun çıkar mı? შენი აზრით პრობლემა შეგიქმნის? არა, არ მგონია. რაც შეიძლება მალე უნდა გავეყარო, რომ ეს ყველაფერი დასრულდეს.
Ali Kemal. ალი კემალ, Kendini topla. ეცადე დამშვიდდი. Farkında değilsin ama. შენ ვერ ამჩნევ, მაგრამ ნერვიულობისგან ძალიან გახდი. ასე თუ გააგრძელებ დაავადდები. დაივიწყე რაც მოხდა, ბედნიერება შენც იმსახურებ. Yazık değil mi sana? საკუთარი თავი არ გეცოდება. ამ სახლში შენ გარდა ჩემი არავის ესმის. მადლობ. Böyle kız. ბორეკი გეცხალდებოდა. დავიწვი, რა მოხდა? მოიცადე, გაუშვე. ფრთხილად ცხელია. გაუშვე. Elin yanmasın. ხელი არ დაგიწვას. არ დამეწვება. ადვილად გადარჩა. პოლიციას ხომ ელაპარაკეთ. ალბათ ყველაფერს აღიხსნიდნენ. დიახ, ველაპარაკე დაგვიხსნეს. გადასახადზე რა უნდა ვქნათ? ხვალ რომ გაწერენ, მაგ საკითხსაც მოაგვარებთ, ბატონო ბურხან. ჯანმრთელობას გისურვებთ. გმადლობთ ბატონო ექიმო. არაფერს ეშევე მოვალეობა, ნახვამდის. ნახვამდის. ბატონო ბურხან, კარგი, ქალბატონო ნადიდე, კარგი. მართალი აღმოჩნდი. ნუ არაფერს მეტყვი. ახლა მაგის თავი არ მაქვს. ამის თქმას არ ვაპირებდი. აბა, რის თქმას აპირებდი? მინდოდა მეთქვა, პირდაპირ სახლში ნუწავალთ მეთქი. რამდენი ხანია მარტო არსად ყოფილვართ. წავიდეთ, ჩაი დავლიოთ ერთად. ამის თქმა მინდოდა, მაგრამ შენ მაშინ ვეგაბრაზდი. ნუ იტყვები. ეს ახლა მოიფიქრე, ხომ ასეა? იცოდი რომ საყვედურების თქმის უფლებას არ მოგცემდი და რას ამბობ, არ გსწვენია? თან როდის იყო ვინმეს ვსაყვედურობდი? წავიდეთ. ემირგანში? წავიდეთ. თავარია ერთად ვიყოთ. სხვას რა მნიშვნელობა აქვს? ძაბლი მოგიტანენ, მოგოები გაგიჟდნენ. ძალიან მოეწონათ. აჰუ, Nohut ıslat. მოხდო და ალბე. Nadide'nin ქალბატონმა ნადიდემ ხომ თქვა და ალბეთო. yok ıslatırım. არა, ახლა დავალბობ, კარგი. Çünkü sen იმიტომ რომ ვიღაც ქალის სახლში გაატარე ღამე. დიახ. ღამე იმ ქალის სახლში გავატარე და არა მის საწოლში. nasıl inanılır? ეს როგორ დავიჯერო? შენთვის ამ ცხოვრებაში მხოლოდ ორი ფერი, თეთრი და შავი არსებობს. ხომ ასეა? საკუთარ თავს არასოდეს არც ერთ საკითხში არ დანაშაულებ. შენ შეცდომას არ უშვებ, სისუსტეები არ გაქვს. წყვილს არ ამბობ, თუც არაფერს აკეთებ. Şehrazat. შაჰრაზად, Bırak ya. დაანებე თავი. Hadi gel. ბავშვმა უკვე დაიძინა, წამოდი. Sabahtan დილიდან არაფერი გიჭამია. წამოდი, gel yemeğini ye. გთხოვ. არ მინდა არ მშია. Ne olur. გთხოვ, ასე ნოიქცევი. Böyle şeyler. უჭმელი როგორ უნდა იყო, გთხოვ, ჩემი ხათრით. Ne olur. ცოტა მაინც შეჭამე. Anne დედა, beni hasta. საავადმყოფოში არ დამტოვა მითხრა. Duydum. გაიგონე? Sanki თითქოს შემიძლია მისი დატოვება. bak boşuna üzül. ტყუილად ნერვიულობ შაჰრაზად. Kansa. კანი სრულიად ჯანმრთელია, დამიჯერე. Ya yine hasta. ისევ ავად რომ გახდეს. Bu sefer ამჯერად ამას ვეღარ გადავიტანდაო. kanım. კანს რო რამე დაემართოს ვერ ვიცოცხლებ, შეუძლებელია. Bak მომისმინე? hiçbir şey olmadı. არაფერი მოუვა ჩემო ლამაზო. Gel beni feda. დამშვიდდი, გთხოვ. Dayanamam. ვერ გავუძლებ. Gücüm yok. ამის ძალა არ მაქვს. Oğlum. ჩემ შულს რამე რომ დაემართოს ვერ გავუძლებ ამას.
doktor amcayı ექიმინემს გამეკეთებს დედა? Bilmiyorum არ ვიცი შვილო, მაგრამ ama Atilla ბატონი ათილა ხომ არ გტკენს ხოლმე. doydum ben. მეტი აღარ მინდა. კარგი. აღარ შეჭამო. git dişlerini fırça. ადექი მიდი კბილები გაიხეხე საყვარელო. Çık kadın. წავიდეთ. ანალიზების აღებას დიდი დრო სჭირდება. ოფის ხომ მიხედავ? Şimdi yeter. დაუგეყოფა. ბავშვს სიცხე აღარ აქვს. Gece mışıl. ღამე მშვიდად ეძინა, ნუ გეშინია. შენია დაუმიხრიბან, თავს ვერ ვაკონტროლებ. Ateşin მაღალი ტემპერატურა არ უნდა ქონოდა, ეს უბრალო ინფექცია იყო. შაჰრაზად დაწყნარდი. ძალიან მეშინია. korkma bacım. ნუ გეშინია. Hiçbir şey yok. ბავშვს არაფერი სჭირს, ნახავ. დედა მე მზად ვარ. Git. მაშინ წავიდეთ. წამოდი. Hadi bakalım. Ben ne kadar მეც გამაგებინე, კარგი? კარგი. ღმერთმა დასწყელა შენაირი და bela oku. ნუ იწევლები. Hadi. წინ გრძელი გზა გაქვს. ჩობია დროულად წახვიდე. როგორც კი გამოვჯამრთელდები, მაშინვე კაისერიში დავბრუნდები. შვილო, კაისერიში რა უნდა აკეთო? რამე სამსახურს ვიშოვე. აქ თუ ერთად ხომ არ დაგაწვევით. განი კარგად მომისვინე. დიდი შეცდომა დაუშვი. შანსი მოგეცით, მაგრამ ჩვენი ნდობა ბოროდად გამოიყენე. ვიცი. ახლანდელი ჭკუა რომ მქონოდა ასე არ მოვიქცეოდი, მაგრამ ისეთი რამ ჩაიდინე? პატიება არ შეიძლება, მაგრამ შაჰრაზადმა ყველაფერი მითხრა. შენი ნიშნების მაჩვენა. მითხრა კარგად სწავლობს, ცოტა გონს მოეგო. დიახ, ასეა. მაგრამ უკვე გვიანია. შვილო, შენ ჩემი შვილიშვილების ბიძა ხარ. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ოჯახის წევრი. მინდა რომ ჩემ შვილიშვილებს ბიძასთან კარგი ურთიერთობა ჰქონდეთ. რადგან გონს მოეგე, ჩათვალე რომ ეს შენი სახლია. კარგი? ამერიდან ცუდად აღარ მოიქცევა ბიძია ბურხან. არი ნერვიულო. ხომ ასეა განი? ძალიან კარგი, აბა შენიც. არზუ, მიდი ხარ შვილო. დიახ, ერთი სული აქვს როდის წავა. კაისერის საუკეთესო ჟურნალისტი უნდა გახდეს. ასეთი რა სამსახური იშოვე. Arzu Kadın Dergisi. კალების ჟურნალი უნდა გამოსცეს. Valla benim მეც მომინდა წასვლა, მაგრამ კარგია, კარგი. ჩემი ჭკვიანი დაიკო. ყოჩახ შვილო, ყოჩახ. რას იზამ შვილო? დღეს სამსახური შოვნა ადვილი არ არის. ben დავალ ავტობუსმა არ გამასწროს. ავტოსადგურში ადამი წაგიყვანს. მალე გამოჯამცელებას გისურვებ, კანი. მადლობ. გიამბორები ბიძია. აბა შენიც. მადლობ. მშვიდობიანი მგზავრობა. მადლობ. კეთილი მგზავრობა შვილო. გმადლობ. hoşçakalın. ნახვამდის ბიცოლა. Arzu არზო, ჩემო საყვარელო. სახლში რომ ჩახვალ და მერეკე, კარგი? შენები მოგვიკითხე შვილო. baş üstüne. აუცილებლად მოგიკითხავთ. აბა შენიც ხან, ხომ კარგად ხარ? კარგად ვარ. Anne დედა მომშივდა. Tamam oğlum. კარგი შვილო, რამე ვჭამოთ? თუ გნებავთ კაფეტერიაში დაგველოდეთ. კარგი. Kaan ben კან, მალე მოვალ. anne. კარგი დედა. Bey. ბატონო ათილო, გთხოვთ სიმართლე მითხარით. ქალბატონო შაჰრაზად, გთხოვთ სულზე მოიფიქრეთ. დაგველოდეთ. Peki. კარგი. ორ შაბათს, ოთხ შაბათსა და პარასკევს წითელი. სამ შაბათს, ხუთ შაბათსა და შაბათს კი ვარდისფერი, კარგი? Pazarları ყვირას? გვირობით ხომ სახლში ვარ ჩველო. სახლში ხუდი რა გვინდა? saçlarım თმა ხომ ისევ გამეზრდება? რა თქმა უნდა გაგეზრდება. თმა გაგეზრდება და ძალიან ლამაზ სამაგრს გაიგეთებ. Ne yemek? რა შეჭამ შვილო? tosti. ასტი მინდა. Tamam ben de. კარგი, მეც მინდა. და კიდევ ფორთოხლის წვენს დავლევ. მეც. Tamam. კარგი. მაგრამ ჯერ თავისუფალი მაგინდა უნდა ვიპოვოთ. Herkes მგონი ყველა ჩვენსავით ტოსტი საჭმელად მოვიდა. შეგიძლიათ აქ დასხდეთ. yok. არა, არ მინდა შეგაწუხოთ. როგორ გეკადრებათ, დაბრძანდეთ. Teşekkür ederim. გმადლობთ. Kaan'cığım კან, შენ დაჯექი?
ტოს წავიღებ და მოვალ, კარგი? თვითმომსახურება არ არის, მიმტანი მოვა. მართლა? დიახ. კარგია. გამარჯობა. შენ რა ქვია? კანი. ჩემს გოგოს ისინი ქვია. ისინს მიესალმაშულო. Memnun სასიამოვნოა შენი გაცნობა. ჩემთვისაც. Onu niye კუცრატომ არ იხსნი. აქ სიცივე არ არის. Beri illa კოდი მხოლოდ გარეთ არ ახურავ ჩვილო. hem ışına ne თან ისინს ძალიან უხდება, არა? ისინი მკურნალობის კურსს გადისკან. ამის გამო თმა გასწვევდა და ქუდი ამიტომ ახურავს. მაგრამ თმა ისევ გაეზრდება. anne şurada დედა შეიძლება იქ ვითამაშო? კარგი, მაგრამ შორს არ წახვიდე შვილო, კარგი? ben de geleyim. მე წამოვალ. შეიძლება წამოვიდე? კი. მამა შეიძლება წავიდე. კარგი შვილო, მიდი. çok özür ბოდიშს გიხდით. ჩემო შვილმა გაწყენინათ. საბოდიშვე არაფერია ის ხომ ბავშვია. თარმე და ჩემი შვილი ამ თემაზე თავისუფლად საუბრობთ. არ ნერვიულოთ. ლეიკემია აქვს ხომ ასეა? Benim o ჩემი შვილი გამოჯამრთელდა. მართლა? როგორ? ძვლის ტვინი გადაუნარგეს. ისგან თუ ძმისგან? არა, დაძმა არ ყავს. დონორი ვიპოვეთ. დაგიმართლათ. ჩვენ ისევ დონორს ველოდებით. კონტროლზე მოხვედით. დიახ. ძალიან მეშინია. გონია რომ ისევ დაემართება. არა. ასე რატომ ფიქრობთ? თქვენი შვილი ძალიან კარგად გამოიყურება.